რაზეც იცინოდნენ ადამიანები წონაზე, სექსუალურ ორიენტაციაზე, ვიღაცა მამაკაცი თუ ფემინურია ამაზე, ასე შემდეგ, თუნდაც ფიზიკურ ნაკლზე. ეხლა ის შეიცვალა, რომ ეს ადამიანები, ვიზეც იცინოდნენ, ეხლა ჩვენ ვხუმრობთ. მე თუ არ დევნილი, მე თუ არ ხეიბარი, მე თუ არ რაღაცა სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი და ასე შემდეგ. გამოვდივარ და უბრალოდ ჩემს პრობლემებზე ვლაპარაკობ, ხო? და მერე ისე აღმოჩნდა, რომ უი, ეს პოლიტიკური თემებია. ნუ შეიძლება ეხლა მე რო გითხარი სტენდაფერების სახელებით ვილაპარაკე, ეხლა კიდევ უფრო შევავიწროვე, ჩვენი კომედია არის late night რაღაცა, ანუ რაღაცა 9 საათის შემდეგ მოსასმენი კომედია არის და შეიძლება ამიტომ გროვდება ეს თემები, თორე ნუ კომიკოსები არიან, რომლებიც მარტო იმაზე ლაპარაკობენ აეროპორტში როგორი ცუდი საჭმელია. და ყავს კიდევ, ანუ კარგზე და ცუდზე არ არის. მაგრამ ვიღაცები სპეციალურად არ აკეთებენ ეგეთ ხუმრობებს, იმიტომ რომ ის დამოკიდებულება აქვთ, რომ ხალხი რო ბარში მოდის სამსახურის მერე, იმას დევნილების პრობლემები არ აინტერესებს და უბრალოდ რაღაცაზე უნდა რომ გული გადააყოლოს. მეორე უბრალოდ რაც სხვაზე ვერაფერზე ვერ დაწერს რა, რაც ეწერება იმაზე წერს.